დღეს მივხვდი რამ ჭეშმარიტებას. აი ეს ჩემი ზუზუ. დავაბი სუ გარეთ უნდა, სუ ზის კარებთან გამიშვი, ესეთკენ კარები გვაქვს. ხო და ბუზები რო არ შემოვიდნენ და გავედნო, ოკეი, კაი რა, ბოლო-ბოლო. აი ეს გრძელი თოკი რომ აქვს, ამას კიდე რაღაცები ჩავაბი, მე კი ამას კიდე რაღაცები ჩავაბი იქით, იმიტომ იქითკენ არის. აა პატარა გუბე. ნუ გუბე რა დიდი გუბე, რა თქვა, რა კუსმის ხელა რა. ნუ გუბე ეს აი, რა ნახევრად ჭავაბი, ნახევრად რა. იქ რო არ ჩავიდეს, იმიტომ რომ კურდღლები იმალებია, რაღაცები იმალები და სულ იქ გარბის რა. ხო და იქ რო არ წავიდეს, აი უზარმაზარი მანძილი. აი სყოცუ დარბის გიჟივი თუ გამექცა და აი ხა დარბის, აი გიჟივი დარბის სულ თუ გაუშვი, როგორ იბენს აღმა და ერთხელ ორჯერ ჩაგვიხტა იმ წუმპენში იქ გუბეს რო ვეძახი მე და კუსტბას და ნუ მე მთელი მეზობლებმას თქვეს და დავიჭიროთ რაღაც ეგ და აი უზარმაზარი თოკი დავაბი, პროსტო იქამდე არ წოდება სადაც უნდა იქ ირბინოს რა. არა, დაწვა და მოწყენილია. ესე იგი მეგობრებო. თავისუფლება იმაზე კი არ არის დამოკიდებული რამ ხელაზე გაქვს მიშვებული საბელი. არანაირი სიგრძის საბელი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ თავისუფლება გამოიხატოს. საბელი საერთოდ არ უნდა იყოს. აი მაშინ ხარ თავისუფალი. გრძელი საბელი უკვე ჯაჯვია, უკვე ბურბილია.